იძახოდი, რომ სააკაშვილმა დახოცა უამრავი ხალხი. და ბოლოს რაზე მასამართლებ? არა მოპარულ ფულზე. არა ვიღაცის დახოცვაზე, იმიტომ რომ რა თქმა უნდა არავინ არ დამიხოცა. მასამართლებ ფულის გაფლანგვაზე, ესე იგი ოფიციალური ხარჯები ყველაფერი რაც უნდა იყოს სახელმწიფო, ეს უნდა ყოფილა ფულის გაფლანგვა. უფრო მეტიც, დასაწყისში გააკეთა სია მთავრობამ არამიზნობრივი ხარჯების. შიც შეიყვანეს სიღრაღის პროექტი, ქუთაისის აეროპორტი, ბათუმში ჩვენი ამერიკული ტექნოლოგიური უნივერსიტეტი, ანაკლიის შენობები. ეს ყველაფერი გამოაცხადეს, რომ ეს იყო არამიზნობრივი ხარჯები, ეგ ცადეს თავიდან სისხლის სამართლის მუხლის მოყენება, რომ აი ეს ყველაფერი, რაც ავაშენეთ, არსად არ წავიღეთ, ეს თურმე ყოფილა არამიზნობრივი ხარჯი და ამიტომ უნდა გავესამართლებიათ მე. ნუ ამაზე ამას მშვიდობის ხიდი შედიოდა შინ და ასე შემდეგ.